გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში ახალი სეზონიდან გადაცემას გაუძღვები მე მარიამ ტაკიძე. მანამ სანამ დღევანდელ საკითხებს გაგაცნობთ, ჩემი და გუნდის სახელით მინდა მადლობა გადაუხადო ივანე ბაკურაძეს, რომელთან ერთადაც არაერთი ეთერი და თემა გაგვიშუქებია, სხვადასხვაგვარი სირთულე გადაგვილახავს თუ გამოგვივლია ახალი სეზონიდან ივანე აღარ იქნება გადაცემის თანაწამყვანი, მას წარმატებას ვუსურვებთ სამომავლო საქმიანობაში. შეგახსენებთ, რომ ყოველ ხუთშაბათს 19 საათზე აჭარის მაუწყებელზე გადაცემა ჰეშტეგის დროა. გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზეც შეგიძლიათ. აქვე მოგწერეთ ის თემები, რაც გაინტერესებთ ან თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი გაგაცნობთ თემებს, რომელთაც შემდეგი 45 წუთის განმავლობაში უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ. ბიჭვინთის ტერიტორიის რუსეთის ფედერაციისთვის 49-წლიანი იჯარით გადაცემის საკითხზე ვნახავთ ინტერვიუს კონფლიქტოლოგ ნინო კალანდარიშვილთან. ვითარება სამეზობლოში და უკრაინის კონტრშეტევა. ამ თემაზე უფრო ვრცლად გვესაუბრება საერთაშორისო ურთიერთობებისა და უსაფრთხოების მკვლევარი გიორგი გობრონიძე. ახალი სასწავლო წელი და მოსამზადებელი პერიოდი ბათუმში მყოფი უკრაინელი ბავშვებისთვის. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ბათუმის ოფისის პროექტზე გადაცემის მესამე ნაწილში მოგიყვებით. პირველი თემა კი ბიჭვინთის ტერიტორიის რუსეთის ფედერაციისთვის გადაცემის საკითხს შეეხება. ბიჭვინთის ყოფილი სახელმწიფო აგარაკის, ასევე 186 ჰექტარი მიწისა და საზღვაო სივრციდან 115 ჰექტარის 49-წლიანი იჯარით რუსეთის ფედერაციისთვის გადაცემის შეთანხმების პროექტი 2022 წლის 19 იანვარს გაფორმდა. ამ მოცემულობისთვის შეთანხმებას დე-ფაქტო რესპუბლიკის, ეგრეთ წოდებული პარლამენტის მხრიდან რატიფიცირება სჭირდება. უფრო ვრცლად თემის შესახებ შემდეგი ინტერვიუდან გაიგებთ, თემაზე ვესაუბრეთ კონფლიქტოლოგს ნინო კალანდარიშვილს. გამარჯობათ ქალბატონო ნინო, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა ვისაუბროთ ოკუპირებული აფხაზეთის რესპუბლიკაში მიმდინარე ბოლო დროინდელ პროცესებზე, უშუალოდ ბიჭვინთას საკითხზე, მაგრამ სანამ კონკრეტულად ბიჭვინთაზე და მის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს შევეხებით, აუცილებლად უნდა ვკითხოთ ბიჭვინთის მნიშვნელობაზე, რას ფიქრობ, ჩვენ ბავშვობიდან ერთგვარად გვესმის ბიჭვინთაზე, როგორც გამორჩეულ ადგილზე, როგორ იხსენებენ კონკრეტულ ამბებს, ისტორიებს, თქვენს მეხსიერებას, როგორ შემორჩა ეს ადგილი და რას გვეტყვით ბიჭვინთის და ასევე მისი მნიშვნელობის შესახებ. დიდი მადლობა მარიამ და დიდი მადლობა ჰეშტეგს, რომ სისტემატურად ინტერესდება კონფლიქტების თემით. ეს არ არის ჩვეული მოვლენა ქართულ მედია სივრცეში და მადლობა თქვენ. და მადლობა მაყურებელს, რომელიც ახლა გვეყურებს. ჩემ ახსენებას ბიჭვინთა როგორც საკურორტო ადგილი ისე შემორჩა, როცა მშობლებმა წამოყვანეს იქ დასასვენებლად. მახსოვს ულამაზესი ფიჭვნარი, ციყვები, რომლებიც ხეზე ხტუნაობდნენ და ძალიან ლამაზი და მშვიდი ზღვა. აი ეს არის ჩემი ბავშვობის მეხსიერებაში დარჩენილი ბიჭვინთა და აგრეთვე საკურორტო ადგილი, სადაც მაშინდელი საბჭოთა კავშირისთვის ძალიან უჩვეულო სიტუაცია იყო, იმიტომ რომ გერმანიიდან, აღმოსავლეთ გერმანიიდან ცხადია, პოლონეთიდან, ჩეხეთიდან იქ ტურისტები იყვნენ და ამ ტურისტებში შერეული საბჭოთა მოქალაქეები, რომლებისთვისაც რაღაც სასწაულის დონეზე იყო აი ამ ადამიანებთან ერთად დასვენება. ბიჭვინთის სილამაზე ალბათ არ არის ერთადერთი რამ, რაც ამ ადგილის მნიშვნელობას ზრდის აფხაზებისათვის. გარდა იმისა, რომ საოცარი ადგილია, უნიკალური ჯიშის ფიჭვია, უნიკალური კლიმატია, ბიჭვინთის ტაძარი მდებარეობს მოიხსენებათ იქა და არაჩვეულებრივი და ისტორიულად უმნიშვნელო და ისტორიულად და ხელოვნების კუთხით შესანიშნავი მოზაიკა, რომელიც ჩვენთან ინახება მუზეუმში და მუზეუმში შენახვითაც გადაურჩა ის მთელ პერიპეტიებს, რაც შეიძლება ასეთ უნიკალურ ძეგლს იქ მოსულო. და აფხაზებისათვის მიწის საკითხია ძალიან საკრალური საკითხი, მათთვის საკუთარი აფხაზობის აღქმა, აფხაზეთის აღქმა მიწაზე მათ საკუთრების და არაგასხვისების უფლებასთან არის დაკავშირებული. ამიტომ ძალიან ტკივნეულად აღიქვამენ ისინი ბიჭვინთის გარშემო განვითარებულ მოვლენებს. აქ ლაპარაკია ბიჭვინთის სამთავრობო აგარაკებზე და იგულისხმება არა ახლანდელი დე-ფაქტო აფხაზეთის მთავრობის კუთვნილი აგარაკები, არამედ ის აგარაკები, რომლებიც საბჭოთა ხელმძღვანელობას
ეკუთვნოდა და მართლა ძალიან არქიტექტურული ძეგლებიც სავარაუდოდ არის, მაგრამ როგორც კითხულობთ ინფორმაციას, საკმაოდ სავალალო მდგომარეობაში არიან, მოითხოვს ეს ყველაფერი კაპიტალურ შეკეთებას და ამაზეც აპელირებს რუსული მხარე, როცა ამ ადგილების უზარმაზარ ტერიტორიას 186 კვადრატული მეტრის კვადრატული კილომეტრის რუსეთისთვის გადაცემას მოითხოვს. ქალბატონინო, თქვენ ახსენეთ კონკრეტულად ადგილობრივებისთვის, აფხაზებისთვის როგორი მნიშვნელობის საკითხია და ჩვენ აუცილებლად მიმოვიხილავთ ადგილობრივ სამოქალაქო პროტესტს, რაც ბიჭვინთის გასხვისების საკითხს მოყვა, თუმცა მანამდე ძალიან მნიშვნელოვანი ერთგვარად ეს პოლიტიკური შეთანხმება, გადაწყვეტილება მიმოვიხილოთ, ახლა რა რეალობის წინაშე დგას ბიჭვინთა და ის კონკრეტული ტერიტორია, რომლის გასხვისებაც იგეგმება, რატომ და როგორ გახდა ეს საკითხი დღის წესრიგში, როგორ მოხდა, არის თქვა ბოლო თვეების განხილვის საგანი თუ რუსეთს გარკვეულწილად წლების წინაც ჰქონდა აქ ინტერესი? რა თქმა უნდა, აფხაზეთი ოკუპირებულია უკვე 30 წელია, თუმცა კონკრეტულად ბიჭვინთაზე როდესაც საუბრობთ, როდის დაინტერესდა განსაკუთრებით ამ ტერიტორიით რუსეთი, ესეც საინტერესოა და რა ხდება ახლა, რა ეტაპზეა ეს შეთანხმება, რომ გვითხრათ. თუკი ჩვენ ლაპარაკობთ ოკუპაციაზე და რეალურად ჩვენ ლაპარაკობთ ოკუპაციაზე. ოკუპაცია ოფიციალურად 2008 წლის მერე არსებობს, როცა რუსეთის სამხედრო ძალები, ოფიციალური სამხედრო ძალები განთავსდნენ იქ. მანამდე გაეროს მისია იდგა მოგეხსენებათ და შესაბამისად მიუხედავად მთელი იმ სიმძიმისა და მიუხედავად რუსეთის დამანგრეველი როლისა კონფლიქტში, მაინც ჩვენ არ საუბრობთ ოკუპაციაზე. დაწყებული 2008 წლიდან 2015, 16, 14 წლების განმავლობაში დაიდებები ხელშეკრულებები, რომლებმაც ფაქტიურად უზრუნველყვეს აფხაზეთის ფაქტიურად მთლიანი დამოკიდებულება რუსეთის ფედერაციაზე, როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური, ასევე სამხედრო და ასევე სოციალური დამოკიდებულება. სავარაუდოდ ასეთი, თუკი ჩვენ ლაპარაკობთ ხოლმე ცოცავ ანექსიაზე, მოდი ვთქვათ, რომ ასეთი მცოცავი ტერიტორიების მითვისების პროცესიც მიმდინარეობს აფხაზეთში, მაგალითად ამბავი, როცა აი სოფელ აიბღას გარშემო მიმდინარე მოვლენები იყო. ბიჭვინთის გარშემო მიმდინარე მოვლენები და მოთხოვნა, რომ ეს ტერიტორია 59 წლით გადაცემოდა რუსეთის ფედერაციას, ფაქტიურად ამ გადაწყვეტილებით ახლანდელი დე ფაქტო პრეზიდენტი ასლან ჟანია ჩამოვიდა აფხაზეთში და სწორედ იმან, რომ აფხაზეთის მიწის გასხვისება არის საკრალური საკითხი და იმან, რომ ეს ხელშეკრულება იდებოდა საზოგადოების ფაქტურად ზურგს უკან, გამოიწვია სერიოზული პროტესტი. პროტესტის საფუძველი მარტო ეს საკითხი არ ყოფილა, თუმცა ეს იყო ძირითადი მოტო. ბჟანიას პოლიტიკით უკმაყოფილება ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ცენტრალური თემაა, რომლის გარშემოც და აი ამ ბიჭვინთის აგარაკების გასხვისების ამბავზე სრული აკუმულაცია მოხდა მთლიანად საპროტესტო განწყობების. ქალბატონინო, სწორედ ეს გვაინტერესებს, საზოგადოებრივი აზრი ამ საკითხთან მიმართებით და ის პროტესტი, რაც ბოლო თვეების განმავლობაში მიმდინარეობს, რამდენად მნიშვნელოვანი და საყურადღებო იქნება პოლიტიკისთვის, დე ფაქტო პრეზიდენტისთვის, პარლამენტისთვის, მაშინ როდესაც, როგორც ეგრეთ წოდებულმა რუსეთის ელჩმა ადგილობრივებთან შეხვედრების დროს განაცხადა, რომ თავად პუტინს სურს ბიჭვინთის ეს კონკრეტული მიწა, რამდენად იქნება აქ გადამწყვეტი და საყურადღებო საზოგადოების აზრი? თვითონ ის ფაქტი, რომ ელჩმა იქ მყოფმა ელჩმა ყველაზე მაღალი ინსტანციის ავტორიტეტი მოიყვანა პუტინს სურსო, იმას ნიშნავს უკვე, რომ წინააღმდეგობა და საზოგადოებრივი პროტესტი იქ სუსტი არ არის. იმაზე მაღალი ავტორიტეტი რაღა უნდა მოიყვანო საკუთარი პოზიციის გასამტკიცებლად, ხომ?
აფხაზები, აფხაზური საზოგადოება გამოირჩევა იმით და განსხვავდება მაგალითად სამხრეთ ოსური საზოგადოებისაგან იმით, რომ მას საკმაოდ ძლიერი სექტორი ყავს სამოქალაქო სექტორის თვალსაზრისით. მოგწონს ეს ჩვენ თუ არ მოგწონს, ჩვენ კრიტერიუმებში შეესაბამება თუ არ აფხაზური სამოქალაქო სექტორის ქმედებები, ისინი მაინც ერთიანდებიან და საკმაოდ ძლავრად არიან წარმოდგენილი საზოგადოებრივი ცხოვრების სხვადასხვა სფეროებში. და აი ამ შემთხვევაში მათზეც და სამოქალაქო აქტივისტებზე გადადის ეს პროტესტი. თუმცა ჯერ პროტესტ ფართომასშტაბიანი საპროტესტო აქციების დონეზე არ მიუღწევია. მოხდება თუ არა ეს და დაიწყება თუ არა ქუჩაში გამოსვლები პრეზიდენტის წინააღმდეგ, სწორედ იმაზე დაყრდნობით, რომ ბიჭვით არ გასხვისთეს, ამას ჩვენ მომავალი გვაჩვენებს. ისე როგორც გითხარით, ოპოზიციური პოლიტიკური პარტიებთან მუშაობა, როგორ მიდის რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლების მხრიდან, მე ვერ გეტყვით. როგორც ჩანს, ეს შიდა მუშაობა მაინც მიდის და აპელირება ხდება იგივე ფინანსურ დახმარებაზე, იგივე უსაფრთხოების საკითხებზე. ორი დღის წინ გავრცელდა ვიდეო მიმართვა დე ფაქტო აფხაზეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მხრიდან, რომელიც პირდაპირ მოსახლეობას აშინებდა საქართველოსდან წამოსული საფრთხით, თუ კი არ მოხდებოდა რუსეთის სრულების დაკმაყოფილება და ამ შემთხვევაში სწორედ ბიჭვინთის აგარაკებთან და იმ ტერიტორიასთან მიმართებაში. თქვენ დაიწყეთ, ახსენეთ მიზეზები და სწორედ ეს არის ასევე განსაკუთრებით საყურადღებო, თუ რის საპირწონედ ხდება ხელშეკრულების რატიფიცირების მოთხოვნა დე ფაქტო მართველების მხრიდან და ასე ვთქვათ, ის ფაქტი, რომ დროში ჭიანურდება, რამდენჯერმე ახსენა იგივე დე ფაქტო პრეზიდენტმა, რომ ცუდად აისახება რუსეთისა და აფხაზეთის ურთიერთობებზე, რომ რუსი სამხედროები დატოვებენ აფხაზეთს, შეჩერდება ინვესტიციები, სხვა პროექტების განვითარება და ასე შემდეგ. რამდენად რეალური შეიძლება იყოს მსგავსი მუქარა და არგუმენტები? ინვესტიციები და ეკონომიკური და ფინანსური ნაკადების შემცირება და შეიძლება შეწყვეტა შეიძლება სრულად რეალური იყოს ახლა, როცა რუსეთს უკრაინასთან ომის გამო, უკრაინის ომის გამო უმძიმესი ეკონომიკური და ფინანსური სიტუაცია აქვს. დასჯა აფხაზეთისა სავარაუდოდ არ არის რუსეთის ინტერესებში, თუმცა ეგრეთ წოდებული ჯგუფის სწავლება შეიძლება მას ძალიან ეფექტურადაც გამოუვიდეს. მთლიანად აფხაზეთის ეკონომიკა მიღმულია რუსეთიდან წამოსულ ტრანშებზე და ცოტა ხნის წინ აფხაზეთში საუბრებში ძალიან გააქტიურდა თემა ენგურის ხიდის გავლით სატრანსპორტო კომუნიკაციების გახსნაზე საქართველოს მიმართულებით. ეს საკითხი ყოველთვის იყო აფხაზებისათვის მიუღებელი და მათი შიშის რეალური თუ მათ წარმოდგენაში არსებული შიშების აკუმულირების საგანი. აი ახლა დაიწყო ამაზე საუბარიც. ერთი მხრივ შეიძლება აფხაზები გამოსავალს ეძებენ შექმნილი სიტუაციისგან და მეორე მხრივ კიდე შესაძლებელია რუსეთის ფედერაციისთვის იყოს ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ამ გზის გახსნა, რათა პირდაპირი სახმელეთო კავშირი ქონდეს თურქეთთან იმ ძიმე სიტუაციაში, სანქციების პირობებში, რომელშიც ის იმყოფება. ასე რომ რუსეთის პოლიტიკა, როგორც წესი, ერთხაზოვანი და არ არის ხოლმე, სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვა სეგმენტებზე ზეწოლით ხორციელდება ხოლმე. პრობლემა ჩემი აზრით მარტო იმაში კი არ არის, რუსეთი რას აპირებს აფხაზეთში. ჩემი აზრით მთავარი პრობლემა არის ჩვენ რამდენად ვართ მზად ასეთი გამოწვევების და ხიფათების წინაშე. რამდენად ვაანალიზებთ სიტუაციას, რომელიც არის და სახელმწიფოს დონეზე გულისხმობდა და არასამთავრობო ორგანიზაციების დონეზე და რამდენად გვაქვს მომზადებული გეგმა A, გეგმა B, რო აღარაფერი ვთქვით გეგმა C-ზე, რათა შევინარჩუნოთ ის სტაბილური სიტუაცია, რომელიც გვაქვს. ქალბატონინო, აი განვლეულ თვეებს რომ გადავხედოთ ბიჭვინთის საკითხის დღის წესრიგში წამოწევის პარალელურად, საქართველოს მთავრობა რას აკეთებს, რა სახის განცხადებები გვესმის? მაგალითად 29 ივლისს გააკეთა პირველი კომენტარი პრემიერ-მინისტრმა
ბიჭვინთის საკითხთან მიმართებით და ერთგვარად აღნიშნა, რომ მრავალი წელია ოკუპაცია მიმდინარეობს და აჟიოტაჟის ატეხვა საჭირო არ არის. საქართველოს პრეზიდენტი გმობს ბიჭვინთაში მიმდინარე პროცესებს და საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდებს მკვეთრი რეაგირებისკენ. ერთგვარად რომ შევაჯამოთ ამ გამვლილი თვეების მიხედვით, რა საკეთებს საქართველოს მთავრობა, რა მესიჯებს აგზავნის თბილისი და რას უნდა აკეთებდეს, რა არის სასურველი? შინაარსისგან დაცლილი მესიჯების გაჟღერებას ხანდახან ამბობენ ხოლმე, რომ ჯობია არ გააჟღერო, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ჯობია მესიჯი გააჟღერო, ვიდრე არ გააჟღერო და ვიდრე სიჩუმე შეინარჩუნო. მეორე ამბავია, რისი გაკეთება შეუძლია საქართველოს ხელისუფლებას რეალური ქმედითი ნაბიჯები იმისათვის, რომ მართლაც რაღაცა ქმედითი წინააღმდეგობა გაუწიოს აი ამ ოკუპაციურ სიტუაციას. ერთადერთი, რაც შეიძლება იყოს, ჩემი აზრით, ეს არის საერთაშორისო თანამეგობრობის სათვის ხმის მიწვდენა და საერთაშორისო დონეზე საკითხის აქტუალიზაცია. უკრაინის ომმა გადაფარა ყველა სხვა საკითხი, რომელიც სამხრეთ კავკასიაში ხდებოდა და ჩვენ ვხედავთ დღეს რა ხდება სომხეთ-აზერბაიჯანის მიმართულებით. აფხაზეთიც, სამხრეთ ოსეთიც, ჩვენ არა ვართ ისეთი აქტუალური დასავლეთის თვალში ამწუთას, ვიდრე ვიყავი დაუშვათ 4-5-7 წლის წინ. ამიტომ საერთაშორისო დონეზე ლაპარაკი, წინადადებების დაყენება, დახმარების თხოვნა კი არა, მოთხოვნა არის უმნიშვნელოვანესი ეხლა. საქართველოსგან და ქართველებისაგან წის ხატი ხატი შექმნა არ ახალია აფხაზებისათვის, დიდი ხანია ეს ხატი შექმნილია, განსაკუთრებით წვავეთ იყო ეს საკითხი 90-იანების შემდგომ პერიოდში, 2000-ის შემდგომ პერიოდში. არ არის ნაკლები სიმწვავე დღესაც. უსაფრთხოება ადამიანებისათვის, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია და შიდა პროპაგანდა, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ შიდა მედია სივრცე მთლიანად რუსულია და რუსეთზე ორიენტირებულია, ცხადია, რომ შეიძლება შეასრულოს მნიშვნელოვანი როლი. თუმცა აი აქ მინდა ხაზი გავუსვა, უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ გარკვეულ წილად ლატენტური და არა მარტო ლატენტური შიშები გაჩნდა, რომ თუ კი რუსეთი უკრაინაში აკეთებს ასეთ რაღაცას, რამდენად ის სანდოა და რამდენად შეიძლება ვენდოთ, როცა ჩვენ დაგჭირდება დახმარება. ის, რაც დღეს ხდება სომხეთის მიმართულებით, როცა ODKB თავს იკავებს ყოველგვარი გააქტიურებისაგან, რაც ფაქტურად სომხეთის მოსახლეობას რუსეთის როგორც პარტნიორის ნდობას უკარგავს, ესეც ერთ-ერთი მაგალითი შეიძლება იყოს აფხაზებისათვის. თუმცა ისევლე, იმდენად ადვილად სამანიპულაციოა საქართველოს მხრიდან შიშების გაძლიერება მათთვის, რომ ნებისმიერი გამონათქვამი, აი ჩვენი გადაცემაც კი თუმე იქ რაღაც წამომცდა, რომ ჩვენ ქართველები რაღაც აფხაზების მიმართ შეიძლება რაღაცნაირად აგრესიულად იყოს განწყობილი, შეიძლება აღმოჩნდეს საბაბი იმისათვის, რომ პროპაგანდა გაიშალოს, აი ქართველები ისევ ისეთივე აგრესიულები არიან და არანაირი მნიშვნელობა არ შეიძლება ჰქონდეს აქ იმას, რომ ქართული პოლიტიკა აფხაზეთისა და ცხინვალის მიმართ ნამდვილად არ არის აგრესიული და ნამდვილად სამშვიდობოა. არანაირი საომარი მოქმედებების, არანაირი აგრესიული ქმედებების, წამოწყების არანაირი ნიშანი და მსავობა აქედან არ არის. მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ამას ნაკლები მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მხოლოდ მოკლევადიან პერსპექტივაში. გრძელვადიან პერსპექტივაში ადამიანები არ არიან სულელები, ადამიანები აზროვნებენ და ძალიან ხშირად კულუარებში, ჭიქაჩაიზე საუბრობენ სწორედ იმას, რაც საჯარო სივრცეში აკრძალულია. და ნუ დაგვავიწყდება, რომ ჩვენი საზოგადოება, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მას ვაკრიტიკებთ ხოლმე, ვამბობთ, რომ ჩვენ არ გვაქვს პრობლემები პრესის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების მიმართ, აფხაზურ საზოგადოებასთან შედარებით თავისუფლების ოაზისია. არ არის აფხაზური საზოგადოება ისეთი თავისუფალი და განიცდის გარკვეულ წლებს, როგორც
მედიის მხრიდან ისევე გარკვეული ორგანოების მხრიდან, საკუთარი ორგანოების უსაფრთხოების და რუსეთის უსაფრთხოების ორგანოების მხრიდან, ამიტომ საჯარო თავისუფალი ლაპარაკი თუ არა, ისევ აღნიშნავ, სამზარეულოს დიპლომატიის დონეზე საუბრები აუცილებლად იქნება. რა შეიძლება მოხდეს ერთგვარად პროგნოზირება რო გავაკეთოთ, თუ კი მოხდება გადაწყვეტილების რატიფიცირება გრძელვადიან პერსპექტივაში, როგორ აისახება ურთიერთობაზე როგორც აფხაზებსა და რუსებს შორის, ასევე მათ შორის საქართველოსთან ურთიერთობაში რა შეიძლება ამ გადაწყვეტილება მოიტანოს? ჩემთა სამწუხაროდ მე მაინც გონია რომ პარლამენტი დაემორჩილება ფშანიას, იმიტომ რომ მას აქვს უმრავლესობა პარლამენტში და ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნება პროტესტის მიუხედავად. გადაწყვეტილების მიღების შედეგად რა თქმა უნდა რუსეთისადმი სიმპათიები შეიძლება შემცირდეს, მაგრამ ისევ ეკონომიკური პრობლემები, რომლებიც ნელ-ნელა რომელიც წინ არის წამოსული და ეს ტურისტული სეზონის და მიღებული შემოსავალი უსასრულო არ არის, იქნება ფაქტორი, ისევე როგორც აი აღვირახსნილი პროპაგანდა საქართველოსთან წამოსული ხიფათების შესახებ და იმის შესახებ, რომ რუსებს თუ ეწყინათ სამხედრო ნაწილებს გაიყვანენ აფხაზეთიდან. იქნება თუ არა ეს ქართული მხარისკენ აფხაზების შემობრუნების ფაქტორი, მე ამაში ეჭვმეპარება. იმდენად დიდია გაუცხოება ჩვენსა და აფხაზებს შორის, რომ მთლიანად აფხაზეთში მცხოვრები ადამიანებისათვის არ გულისხმობს განის რაიონს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ასე ადვილი არ არის საქართველებისადმი ნდობის დაბრუნება. ასე რომ სამწუხაროდ იმ უფრო ზმას, რომელსაც ჩვენ დიდი ხანია უარი უთხარით, აფხაზები უარს არეუბნებიან და საკუთარი უსაფრთხოების და განვითარების თუ არა უსაფრთხოების გარანტიას ჯერ კიდევ მაშინ. ეს არ ნიშნავს, რომ თქვით და პესიმისტური პროგნოზი. პირიქით, ეს არის სიტუაცია, რომელსაც ჩვენ კარგად უნდა დავწეროთ და კარგად გავიაზროთ რა ვქნათ და როგორ გავაძლიეროთ მუშაობა სწორედ კონფლიქტის ტრანსფორმაციის მიმართულებით, სხვადასხვა დიალოგის ფორმატებში, სხვადასხვა შერიგებაზე და ნდობის აღდგენაზე მიმართული ქმედებების და პროექტების მიმართულებით. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ალბათ ის ამბავი, რომ გამოუვალი სიტუაციები არ არსებობს. სიკვდილია გამოუვალი, რომელსაც ვერაფერი შეცვლის და მანამდე სანამ ვართ, ჩვენ არ მოვაკლოთ ცდელობა. მადლობა ქალბატონინო ინტერვიუზე თანხმობისთვის და საკითხის ვრცელი მიმოხილვისთვის. ვიმედოვნოთ, რომ ცდელობები იქნება შესაბამისი და შედეგიანი. იმედია. გადაცემის შემდეგ ნაწილში სტუმართან ერთად ვისაუბრებთ უკრაინული არმიის კონტრშეტევის მიმდინარეობაზე. სექტემბრის დასაწყისიდან უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა უკვე გაათავისუფლეს უკრაინის ტერიტორიის 6000 კვადრატული კილომეტრი. ასევე ვისაუბრებთ სამეზობლოში მიმდინარე დაძაბულობაზე. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ვითარება ხელახლა აგვისტოს დასაწყისში დაიძაბა, ხოლო 13 სექტემბერს აზერბაიჯანისა და სომხეთის შეიარაღებულმა ძალებმა კვლავ გაუხსნეს ცეცხლი ერთმანეთს. თემაზე უფრო ვრცლად ვისაუბრებთ გიორგი გობრონიძესთან ერთად, ის საერთაშორისო ურთიერთობებისა და უსაფრთხოების მკვლევარია. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს ასევე. გიორგი, როგორც ვახსენეთ ტექსტში, დაძაბულობა ჯერ კიდევ იყო შესამჩნევი აგვისტოს დასაწყისიდან, თუმცა უკვე შეიარაღებული კონფლიქტის სახე მიიღო 13 სექტემბრიდან და სომხეთის თავდაცვის სამინისტრომ გაავრცელა ვიდეოკადრები, რომელზეც ასახულია აზერბაიჯანელი სამხედროების მოძრაობა სომხური პოზიციებისკენ. ამჯერად რა გახდა შეიარაღებული კონფლიქტის მიზეზი? როგორც ასეთი, ხა ორივე მხარეს რომ მოусმინოთ, ხარები ერთმანეთს ადანაშაულებენ, შესაბამისად აქ კონკრეტულად ფაქტის გამოწვევი მიზეზი თუ რა გამოიყენა ერთმა მეორე მხარემ იმისთვის, რომ გაემართლებინა საკუთარი არმიის მოქმედებები, მე მგონი ნაკლებად მნიშვნელოვანია. აქ უფრო მეტად მნიშვნელოვანია ის საერთაშორისო კონიუნქტურა, რომელმაც განაპირობა რეალურად შესაძლებლობის შექმნა, რომ აზერბაიჯანულ არმიას განეხორციელებინა იერიში სომხეთის წინააღმდეგ.
Ну, პირველი, რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება ის, რომ სომხეთი დიდი ხანია უწევს აზერბაიჯანს წინააღმდეგობას, განსაკუთრებით აი ამ ზანგეზურის კორიდორის გახსნასთან დაკავშირებით, რომელიც მდებარეობს სომხეთის სამხრეთ რეგიონში, სუნიქში. მოიხსენებათ, რომ ყარაბახის მეორე ომის შემდგომ აზერბაიჯანს აქვს ესეთი პირობა, ზოგადად დაიყო შეთანხმება თითქოს, რომ უნდა გაევლო ტვირთებს ნახიჩევანის ანკლავისგან ძირითადი ტერიტორიიდან აზერბაიჯანის. იმდაგვარად, რომ არ მომხდარიყო მას სომხეთის სახელმწიფოს მიერ შემოწმება და მონიტორინგის განხორციელება, ამას სომხეთი აღიქვამს თავის სუვერენიტეტის შეზღუდვად, რაც ლოგიკურია მისი მხრიდან და ერთ-ერთი ბიზნესი გახლდათ ეს და შესაბამისად სწორედ სამხედრო ოპერაცია მიზნად ისახავდა ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში, რომ საკუთარი პოლიტიკური დღისესრიგი აზერბაიჯანს მოეხვია თავს და ეინზულებინა სომხეთი წამოსულიყო აღნიშნულ დათმობაზე. შესაბამისად აღნიშნულ ოპერაციას შეიძლება ქონოდა ორი ტიპის სცენარი, ანუ უკეთესი სცენარის შემთხვევაში აზერბაიჯანი აიძულებდა ძალისმიერი ზეწოლით სომხეთს დათანხმებოდა მის პირობებს, უარესი სცენარის შემთხვევაში კი შესაძლოა დღისეთში დამდგარიყო საერთოდ სომხეთის სამხრეთ რეგიონის, სუნიკის რეგიონის აზერბაიჯანული არმიის მიერ დაკავება და უკვე ძალისმიერი ძით პირდაპირ გახსნა სახმელეთო დერეფრისა ნახიჭევანის მიმართულებით, რომელიც ასევე არის რეგიონი, რითიც აზერბაიჯანი ესაზღვრება თურქეთს. შესაბამისად აღნიშნულ კომუნიკაციას აზერბაიჯანისთვის აქვს საკვანძო მნიშვნელობა, რამდენადაც პირდაპირ ხსნის ალტერნატიულ მარშრუტს, იმიტომ რომ ძირითადი მარშრუტი თურქეთთან დამაკავშირებელი მისი გადის საქართველოზე. ამ შემთხვევაში კი პირდაპირ იხსნება ალტერნატიული მარშრუტი უკვე თურქეთთან, რომელიც დააკავშირებს მას და შესაბამისად ექნება ერთგვარად დივერსიფიცირებული გზები თავის მთავარ რეგიონულ მოკავშირესთან საკომუნიკაციოდ. აღნიშნულიდან გამომდინარე, ეს იყო ალბათ ძირითადი მიზეზი და მოტივი, რის გამოც დაიწყო აზერბაიჯანმა მოქმედებები, ხოლო ამას ხელი შეუწყო თავის დავაცხადია უკვე რამოდენიმე გარემოება. პირველი ეს არის რუსეთის უკიდურესი დასუსტება რეგიონში და მის მიერ ძალების გადასროლა მთლიანად უკრაინის მიმართულებით, იმიტომ რომ აზერბაიჯანს უკვე ჰქონდა იმისგანსა და გაცნობიერებული ჰქონდა, რომ მოსკოვი ვერ შეძლებდა ეთამაშა კმედითი როლი და დაეცვა მისი სტრატეგიული მოკავშირე და პარტნიორი რეგიონში, სომხეთის რესპუბლიკა. მეორე მხრივ კი არსებობს, რომ რუსეთისა და დასავლეთის დაძაბული ურთიერთობის ფონზე მისი მნიშვნელობა, როგორც ალტერნატიული ენერგო წყაროების, ასე ვთქვათ, მომწოდებლის ევროპისთვის, იზრდება 1-2-ად და შესაბამისად მას ჰქონდა იმედი, რომ დასავლეთი იქნებოდა შედარებით პასიური ვიდრე სხვა შემთხვევაში და ამდენად ეს ორი დამთხვევა უკვე იქცა დამატებით წამახალისებელ ფაქტორად აზერბაიჯანისათვის, იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით მოვლენათა განლაგებას, ყველაფერი საბოლოო ჯამში იყო აზერბაიჯანის სასიკეთოდ, როგორც საერთაშორისო გავლენები, საერთაშორისო გარემო, ასევე მთლიანობაში ის შესაძლებლობები, რომელიც გააჩნდა აზერბაიჯანს. აქედან გამომდინარე, ნაკლებადაა სავარაუდო, რომ თითქოს სომხეთი ახორციელებდა რაიმე ტიპის პროვოკაციას აზერბაიჯანის წინააღმდეგ, რადგანაც დღეს ეს ყველაზე ნაკლებად ჭირდებოდა სომხეთს, იმიტომ რომ მას არც სამხედრო ძალა გააჩნია დღეს იმისთვის, რომ შეაკავოს თურქეთის მიერ მხარდაჭერილი აზერბაიჯანი, ასევე მას ძალიან კარგად ესმის, რომ რეგიონში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ნაკლებად სავარაუდოა, რომ რომელიმე მოკავშირე, ეგრეთ წოდებული მოკავშირე, იმიტომ რომ რეალურად გამოჩნდა, მას არ ყავს არავითარი მოკავშირე, დაეხმარება და შესაბამისად იქნება მისი ინტერესების დამცველი. გიორგი, თქვენ აღნიშნეთ, როგორც ზოგადი კონტექსტი, თუ რა ვითარება მსოფლიოს მასშტაბით და შესაბამისად როგორ პოზიციებში აღმოჩნდება აზერბაიჯანი. აქვე საინტერესოა უფრო ვრცლად, რომ ვისაუბროთ სომხეთისთვის მსგავსი გადანაწილება, რას ნიშნავს, როდესაც დასავლეთისთვისაც მთავარია მშვიდობიანი მოლაპარაკება, ასევე მიმდინარეობს რუსეთ-უკრაინის ომი და შესაბამისად მთავარ იმედს ერთგვარად სომხეთი ამ შემთხვევაში ამყარებდა კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციაზე და ასევე მიმართა პირველ დღეს ნახეთ რუსეთს ამ შემთხვევაში როგორ ვითარებაში აღმოჩნდა სომხეთი, უფრო ვრცლად რომ გითხრათ. Ну, მოდი ესე შევხედოთ, რომ სომხეთი აღმოჩნდა საკმაოდ რთულ და მძიმე ვითარებაში. გამომდინარე იქიდან, რომ ეს მცდელობები, რომ მოეხდინა საერთაშორისო საზოგადოების მობილიზება, კერძოდ გულისხმობ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციას, ეს უფრო გავდა რაღაცაი მცდელობას, მცდელობისთვის, იმიტომ რომ იქნებ იმუშაოს და არა ის, რომ სომხეთს ყოდა იმედი, რომ იქიდან დაეხმარებოდნენ, რადგანაც თავის დავაცხადია, რომ არც ცენტრალური აზიის რეგიონი არ არის დღეს დაინტერესებული, იმიტომ რომ აზერბაიჯანთან გაართულოს ურთიერთობები, იმიტომ რომ ცენტრალური აზიის ქვეყნებისთვისაც აზერბაიჯანი მოიაზრება რუსეთისგან ალტერნატიულ მარშრუტად მათი ენერგორესურსების დასავლეთის ბაზრებზე მიწოდების
თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, სომხეთისთვის მდგომარეობა ამიმართულებით იყო საკმაოდ მძიმე და დაძაბული. რაც შეეხება დასავლეთის ინტერესებს, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ სწორედ დასავლეთის ჯარები და სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების მცდელობების და გამო მოხერხდა ის, რომ ამ ეტაპზე მიღწეულია ცეცხლის შეწყვეტისთვის მხარეებს შორის, იმიტომ რომ სწორედ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის აქტიური განცხადებები, მისი ზარები, მისი ჩართულობა სხვა დასავლურ ქვეყნებთან ერთად იქცა იმის წინაპირობად, რომ აზერბაიჯანმა შეაჩერა ამ ეტაპზე წინსვლა. ანუ რეალურად გამოიკვეთა კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო ნიუანსი, რომ მშვიდობის გარანტი სამხრეთ კავკასიაში ვერ იქნება და აღარ არის რუსეთის ფედერაცია. გამომდინარე იქიდან, რომ მოსკოვის, ასე რომ ვთქვათ, მთელი ჰეგემონია ემყარებოდა ძალის პრიმატს, იმიტომ რომ დღიდან კავკასიაში მოსვლისა რუსეთის ფედერაციას არც ერთხელ არ შემოუთავაზებია სამხრეთ კავკასიური აქტორებისთვის განვითარებაზე ზოგადად ორიენტირებული პოზიტიური დღისწესრიგი, ანუ თანამშრომლობაზე დაფუძნებული ურთიერთობა, არამედ მთლიანობაში ეს იყო რუსული ჰეგემონია, რომელიც ეფუძნებოდა მარტვადი კრიზისების არსებობას და ეფუძნებოდა ძალის პრიმატს. ანუ რუსეთის ჰეგემონია იზომება იმით, თუ რამდენად არის კონკრეტულ რეგიონში წარმოქმნილი მისი სამხედრო ინსტიტუტი, ანუ მისი ჯარი. შესაბამისად, სამხედრო ყოფნა არის მთავარი საზღვრელი. ძალების განაწილებაზე აუცილებლად კითხავთ კვლავ, თუმცა ასევე საინტერესოა კონკრეტულად სომხეთში მიმდინარე შიდა პოლიტიკური ამბები. ჩვენ ნახეთ გუშინ ფაშინიანის განცხადება, როდესაც აღნიშნა მშვიდობის დასამყარებლად სომხეთის ინტერესთა საწინააღმდეგო შესაძლო გადაწყვეტილებების მიღებასთან დაკავშირებით. შემდეგ ვიხილეთ დედაქალაქში ღამის პროტესტი. რამდენად არის, როგორ შეიძლება განვითარდეს ამ ხოში მოვლენები და რამდენად შეიძლება იყოს მთავრობის დამხობის პერსპექტივა კონკრეტულად სომხეთში? ამ ეტაპზე ამის მართულია, იმიტომ რომ შემდგომში, როგორც განაცხადა სომხეთის პრემიერმა, ეს იყო დეზინფორმაცია და ადგილი ჰქონდა ეგრეთ წოდებულ საინფორმაციო დივერსიას სომხეთის წინააღმდეგ, თუმცა ბუნებრივია, რომ ეს მოვლენები უყვალოდ არ ჩაივლის სომხეთისთვის. ანუ სომხეთი დადგება ახალი სტრატეგიული არჩევანის წინაშე, ანუ შეიძლება დღეს დახვალ არა, მაგრამ თუნდაც რამოდენიმე წელიწადში მას აუცილებლად მოუწევს საბოლოოდ გადაწყვიტოს, ისე რჩება რუსულ ორბიტაზე და იქნება ისევ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში საახლა, თუ დაიწყებს რეალურად სვლას დეიზოლაციისკენ. იმიტომ რომ თუ კი სომხეთს სურს დეიზოლაცია და თუ კი სომხეთს სურს რუსეთის ორბიტიდან მოშორება, მაშინ მას მოუწევს მტკივნეული ნაბიჯების გადადგმა და რა თქმა უნდა ამ ფონზე, როდესაც უკვე სომხურ საზოგადოებაში არსებობს დიდი იმედგაცრუება მოსკოვით, სავსებით ლოგიკურია, რომ რუსეთი შეეცდება სომხეთის შიგნით ერთი მხრივ მოაწყოს გარკვეულწილად შიდა პოლიტიკური არეულობა და იმავდროულად სომხური პოლიტიკური კლასი და ელიტაც ვიტყოდი, რომ მსგავსად ქართულისა არ გამოირჩევა ხოლმე ამ შემთხვევაში სწორი გადაწყვეტილების მიღების უნარი, შეიძლება თვითონაც სწორედ აი ამ ემოციები, სენტიმენტები, ნაციონალისტური სენტიმენტები და სხვა, ასე ვთქვათ, მძიმე ემოციური ფონი საზოგადოების გამოიყენონ იმისთვის, რომ მოვიდნენ ძალაუფლებაში. შესაბამისად, ჩვენ შეიძლება მივიღოთ თეორიაში უფრო მეტად რეაქციული, უფრო მეტად ჩაკეტილი, უფრო მეტად იზოლაციონისტური და უფრო მეტად ავტორიტარული სომხეთის ხელისუფლება, თუ კი მართლაც მოხდება ეს პოლიტიკური ძვრები, მაგრამ ამის გამორიცხვა დღეს არის რთული, თუმცა ნაკლებად სავარაუდო, ანუ ვერ ვიტყვი, რომ 100%-ით გამორიცხულია, მაგრამ მცირე შესაძლებლობა არსებობს იმისა, რომ სომხეთში მოხდეს სერიოზული პოლიტიკური კრიზისი. იმიტომ რომ ეს ქვეყანა ძალიან რეაგირებს, ასე ვთქვათ, ამ ტიპის საფრთხეებზე, თუმცა აი შიდა პოლიტიკური ორგანიზმის დონეზე, იმიტომ რომ პოლიტიკური ლანდშაფტი სომხეთში საქართველოს გავსაც საკმაოდ მყიფეა. რაც შეეხება დასაწყისში ისაუბრეთ აზერბაიჯანისთვის სტრატეგიულ გეგმაზე, ახალი დერეფნის კორიდორის გახსნაზე, ამ შემთხვევაში ასევე მნიშვნელოვანია ირანის ფაქტორი მიმოვიხილოთ. ირან სომხეთის საზღვრის შეცვლას არ დაუშვებს გუშინ გავრცელებული განცხადების მიხედვით ირანის მთავრობის მხრიდან. ამ შემთხვევაში რა იგულისხმება და რა შეიძლება გამოიკვეთოს? საგულისხმოს არაფერი არ ყოფილა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა და შემდგომში უკვე ირანული ისლამური რევოლუციის გუშაფთა კორპუსმა ძალიან არაურაზროვნად განაცხადეს, რომ მათთვის ნებისმიერი გადახედვა სომხეთ-აზერბაიჯანისა და სომხეთ-ირანის საზღვრის, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამ მონაკვეთის, არის მიუღებელი და ამას აქვს თავისი ლოგიკური ახსნაც, ხომ? იმიტომ რომ სომხეთი ირანისთვის რჩება ერთ-ერთ მნიშვნელოვან გასასვლელად და დასავლური ბაზრები იქნება თუ ზოგადად ამ მიმართულებით კავკასიის მიმართულება სამოქმედოდ, შესაბამისად თუ ის ჩაიკეტება
თურქეთისა და აზერბაიჯანის მიერ კონტროლირებადი დერეფნით, ამას ირანი განიხილავს როგორც თურქეთის გაძლიერებას რეგიონში იდაგვარად, რომელიც უკვე საფრთხეს უქმნის ირანის ინტერესებს. შესაბამისად, მათ ძალიან არაურაზროვნად ისაუბრეს სამხედრო ჩარევის შესაძლებლობაზე და აქ მე მგონი არც არაფერი საჭიროებდა დამატებით განმარტებას, იმიტომ რომ მათ თქვეს ისინი შეიყვანდნენ ჯარს, აი ძალიან ისე პირდაპირ. და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, თუ რამდენად მყიფე და მოწყვლადია ზოგადად უსაფრთხოების გარემო ჩვენს რეგიონში და რამდენად საჭიროა, ასე ვთქვათ, მართლაც მიდიოდეს შედეგზე ორიენტირებული სამშვიდობო პროცესი, იმიტომ რომ აი ნებისმიერი ესეთი რეგიონული აფეთქება უკვე ხდება კატალიზატორი სხვა რეგიონული აქტორებისთვის, რომ ჩაერიონ. როგორც კი ჩდება უსაფრთხოების პატარა ვაკუუმი, იწყება წამსვე მისი შევსება და სამწუხაროდ კავკასიის სამი სახელმწიფო დღეს დღემდე ვერ ახერხებს რომ შექმნას რეგიონული თანამშრომლობის რაღაც ესეთი ფორმატი, რომელიც ხელს შეუწყობდა თუნდაც გრძელვადიან სამშვიდობო პროცესს. აი სწორედ ამ პროცესის არარსებობა არის საფუძველი იმისა, რომ თუნდაც ირანის ისლამური რესპუბლიკა, თუნდაც თურქეთი და თუნდაც დღეს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ხდება საბოლოო ჯამში თანდათანობით უკანწევს რეგიონს და მის განვითარებას. რა შეეხება რუსეთის გავლენებს სამხრეთ კავკასიაში, კავკასიაში ამჯერად მიმდინარე პროცესების პარალელურად გავლენების გადანაწილების როგორი კონტურები ისახება და ამ შემთხვევაში საქართველოსთვის მთავარი საფრთხე რა შეიძლება იყოს და ზოგადად ასევე როლი? Ну, პრინციპში ჩვენ ეხა შეიძლება ბევრი თეორია განვიხილოთ და ბევრი ჰიპოთეზა წამოვიწიოთ წინ, მაგრამ ყველა მათგანი მაინც არის ჰიპოთეზა და მტკიცებით ფორმაში რთულია ვისაუბროთ, მაგრამ რასაც ვაკვირდებით უკრაინაში უკვე რუსეთის ფედერაციას პრაქტიკულად არ აქვს იმის შანსი, რომ სტრატეგიულ დონეზე მაინც შეცვალოს მდგომარეობა ან ტაქტიკურ დონეზე შეცვალოს მდგომარეობა რუსეთში უკრაინა მარცხდება და აქ უკვე ბევრი რამე დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორი იქნება საბოლოოდ ამ ომის შედეგი. ხომ იმიტომ რომ თუ კი რუსეთი დამარცხდება, მძიმე სავსებით მოწავდნელია რომ მას მოუწიოს გასულა მთლიანად რეგიონიდან, ან თუ კი რუსეთი მძიმე დამარცხდა, მისი პოზიციები მაინც იქნება მნიშვნელოვნად შესუსტებული რეგიონში. აი ამ შესუსტების ფონზე კი რა თქმა უნდა დაიწყება ძალთა ხალი გადანაწილება და ჩვენ რასაც ვხედავთ სწორედ იგივე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დღეს არის პირველი გამოძახილი რუსული გასვლისა რეგიონიდან და ძალთა ახალი გადანაწილებისა. საქართველოს ინტერესი რა არის ამ შემთხვევაში? საქართველოს ინტერესი არის პირველ რიგში ის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ მჭიდრო პარტნიორობა როგორც თურქეთის, ისე აზერბაიჯანის რესპუბლიკებთან, მაგრამ იმავდროულად ჩვენთვის საფუძველი მნიშვნელოვანია, რომ რეგიონში იყოს დაცული ძალთა ბალანსი და იყოს დაცული ერთგვარი პარიტეტი სამხრეთ კავკასიურ აქტორებს შორის. ანუ თუ ჩვენ ვერ ვახერხებთ, რომ იყოს ხაზე ძლიერი, მაშინ ჩვენ გვჭირდება, რომ ყველა ვაბალანსებდეთ ერთმანეთს. იმ შემთხვევაში თუ კი აზერბაიჯანის ეს გეგმა მინიმუმი და მაქსიმუმი განხორციელდება, ინფორმით როგორც ეს სურს აზერბაიჯანის პოლიტიკურ ელიტას. ამ შემთხვევაში ჩვენ გადავდივართ გაცილებით უფრო ასიმეტრიული პარტნიორობის რეჟიმში, როგორც თურქეთის, ისე აზერბაიჯანის რესპუბლიკებთან, რადგანაც მათი პოზიცია ძლიერდება. ეს არის კლასიკური უსაფრთხოები დილემიდან გამომდინარე, რომ მიმჯეროთ, ანუ ჩვენ შეიძლება არაფერი დავკარგოთ, მაგრამ ჩვენ თუ დავჭით იგივე პოზიციაზე, ხოლო გაძლიერდა ამ შემთხვევაში სხვა აქტორი, ის ჩვენზე უფრო ძლიერია ამ შემთხვევაში. ანუ ჩვენ პრაქტიკულად გადავდივართ შედარებით დაქვემდებარებული პარტნიორის პოზიციაში და აქედან გამომდინარე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი. ნუ აქ რისი შესაძლებლობა გვაქვს, ეს კიდე მეორე საკითხია, იმიტომ რომ ბევრი რესურსი ჩვენ ქვეყანას არ გააჩნია ამ მიმართულებით, მაგრამ მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი სამშვიდობო პროცესს, მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ამ შემთხვევაში არ მოხდეს რეგიონში რაღაც ფართომასშტაბიანი შეჯახება მხარეებს შორის და რაც შეგვიძლია დავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს დავიდან ავერიდოთ და იმავდროულად უკვე ჩვენ უნდა ვიფიქროთ ალბათ და დავიწყოთ მუშაობა თუნდაც სომხეთთან ამ სახელმწიფოს დეიზოლაციის კუთხით. მაგრამ ამ მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რაღაცა, რომ ჩვენ რო გავხდეთ ხიდი სომხეთსა და დასავლეთ შორის, პირველ რიგში სომხეთის პოლიტიკურმა ელიტამ უნდა მოინდომოს ეს და მეორე ჩვენ უნდა გქონდეს დასავლეთთან ის კომუნიკაცია, რაც დაგვეხმარება, რომ ამ ხიდის ფუნქცია შევასრულოთ. დღეს ჯერჯერობით სომხური პოლიტიკური ელიტა ღიად არსაუბრობს რაიმე ტიპის საგარეო პოლიტიკური ან სტრატეგიული არჩევანის ცვლილებაზე, ხოლო ჩვენ მოვახერხეთ და სწორედ მაშინ, როცა ყველაზე ნაკლებად გჭირდებოდა, დავიწყეთ ძალიან არასასურველი დისკუსია დასავლეთთან. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი მოქმედების მასშტაბებიც არის საკმაოდ შეზღუდული, მე ვიტყოდი.
გიორგი, ძალიან ცოტა დრო გრჩება, თუმცა აუცილებლად უნდა გკითხოთ, თუ რა ხდება ფრონტის ხაზზე ბოლო დღეების განმავლობაში, გვესმის როგორ ახერხებს უკრაინული სამხედრო შეიარაღება ნაწილის დეოკუპაციას. ამის შესახებაც რო გითხრათ, ძალიან მოკლედ. უკრაინა რუსეთის მიმართულებით უკვე არაერთ ადგილას შეიძლება ითქვას, როგორც აღმოსავლეთის, ისე სამხრეთის მიმართულებით რუსული ფრონტის ხაზი არის მორღვეული. უკრაინელებმა ხელში აიღეს ინიციატივა, რა ძალიან მნიშვნელოვანია და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო მართლაც საოცრად კარგად შესრულებული სამხედრო ოპერაცია, როდესაც მათ პრაქტიკულად ერთი კვირის განმავლობაში დაიკავეს იგივე ტერიტორია უკან, რასაც რუსეთის ფედერაცია იპყრობდა ლამის 5 თვე. აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ რუსული არმიის ყველა პრობლემა გამოჩნდა უკვე მთლიანობაში. პირველი ეს არის როგორც ოპერაციის დაგეგმვა და შესრულება, მეორე ეს არის შესაძლებლობები, იმიტომ რომ ის მითი, რომელიც არსებობდა, რომ ეს არის მეორე არმია დედამიწაზე, აღმოჩნდა, რომ მეორე არმია იყო მხოლოდ ფურცელზე. ნუ ეს ლოგიკურიც არის გამომდინარე იქიდან, რომ პრაქტიკულად ხა როდესაც სხვადასხვა წყაროებს ამოწმებთ, ხედავთ, რომ აი სხვადასხვა გართულებით დაახლოებით მესამედი რუსეთის სამხედრო მიმდევრისა შეიძლება ითქვას, რომ მიდიოდა კორუმპირებული სამხედრო ჩინოვნიკების და არამხოლოდ სამხედრო ჩინოვნიკების ჯიბეებში. აი სწორედ ეს გამოჩნდა საბოლოოდ, რომ ფურცელზე რუსეთს ჰყავდა სხვა არმია, ფრონტის ხაზზე მას აღმოაჩნდა სხვა არმია და რაც მთავარია, უკრაინა შედგა როგორც ერი, შედგა როგორც ნაცია, რომელმაც შეძლო საკუთარი ქვეყნის დაცვა, იმიტომ რომ სახელმწიფოს დაცვაში ეხა კი ბევრს საუბრობენ დასავლურ შეიარაღებაზე, დასავლეთის დახმარებაზე, რაც სტრატეგიულად მნიშვნელოვანია უკრაინისთვის, მაგრამ ეს არაფერი არ იმუშავებდა, რო არა უკრაინული საზოგადოების გაცხობა, რომ დაეცვა საკუთარი სახელმწიფო. აი ფელდმარშალი მონტგომერი ბრიტანელი გამოჩენილი სამხედრო სწორედ მეორე მსოფლიო ომის დროს ამას ამბობდა, რომ არმიის წარმატებას და სახელმწიფოს წარმატებას თავდაცვის პროცესში უპირველეს ყოვლისა განაპირობებს მისი საზოგადოების მზაობა, დაიცვა საკუთარი სახელმწიფოებრიობა და დაიცვა საკუთარი ქვეყანა. იმიტომ რომ ეს მზაობა გაცილებით მარგი მეტი შედეგის მომტანია ფრონტის ხაზზე, ვიდრე თუნდაც ყველაზე თანამედროვე ტექნიკა და შეიარაღება. ჩვენ ამ მიმართულებითაც ხედავთ, რომ უკრაინელები იცავდნენ საკუთარ ზავს, ხოლო რუსი მებრძოლების დიდი ნაწილი არც კი იყო ინფორმირებული, რომ ისინი მიყავდათ ომში. ანუ ბევრ მაგრას ეგონათ, რომ მიდიოდნენ წვრთნაზე, აგრეთ ჰქონდა ხო ნათელი მაგალითი ომის პირველ დღეებში ბელარუსში დისლოცირებული სამხედროები იმდენად არ ემზადებოდნენ რომ ომი უნდა დაეწყოთ, რომ მათ გაყიდეს საწვავი ადგილზე და უკრაინელებზე შეტევისას გაუქმდათ საწვავი დარჩნენ შუაგზაზე, ხო? ანუ ესეთი ფაქტი რამდენი იყო საბოლოო ჯამში? ანუ ჩვენ პრაქტიკულად ერთ მხარეს ყავს ორგანიზებული საზოგადოება, რომელიც დღეს იცავს სახელმწიფოს და მეორე მხარეს უკვე ყავს დეზორგანიზებული შეტევითი ძალა, რომელსაც ძალიან გაუჭირდება რაიმე გარდატეხის შეტანა მოცემულ სამხედრო პოლიტიკურ ასე ვთქვათ ველზე. მადლობა გიორგი. გიორგი გობრანძე საერთაშორისო ურთიერთობებისა და უსაფრთხოების მკვლევარი იყო ჩართვაში და გვესაუბრებოდა როგორც სამეზობლოში მიმდინარე მოვლენების შესახებ, ასევე უკრაინაში მიმდინარე ომის შესახებ. და გადავალ შემდეგ თემაზე. დღეს 15 სექტემბერს საქართველოს სკოლებში ახალი სასწავლო წელი დაიწყო. წელს ქართულ სკოლებში უკრაინიდან ლტოლვილი ბავშვებიც ისწავლიან. მაგალითად ბათუმში 1000-მდე უკრაინელი მოსწავლე სწავლია რეგისტრირებული ივლისის თვიდან. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ბათუმის ოფისმა პროექტის ფარგლებში ომით დაზარალებულ უკრაინის მოქალაქეებთან, როგორც ზრდასრულებთან, ასევე ბავშვებთან მუშაობა დაიწყო. ახალი სასწავლო წლის დაწყებამდე ბავშვების ნაწილის მთავარი საჭიროება სასკოლო ნივთებით მობილიზება გახდა, თუმცა პროექტის ფარგლებში სხვა სერვისებიც არის გათვლილი. თეონა დიასამიძე და ნანა ტუხაშვილი უფრო მეც გვეტყვიან როგორც პროექტის, ასევე ომით დაზარალებულ უკრაინის მოქალაქეების საჭიროება ის შესახებ. ეს არის დღეს ბოლო ჰეშტეგი. ამით გემშვიდობებით. სიუჟეტები პირდაპირ ეთერში დარჩება. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე ნახვამდე. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ბათუმის ოფისი გაეროს ქალთა ორგანიზაციისა და გაეროს მოსახლეობის ფონდთან ერთად ახორციელებს უკრაინელი თემის ინტეგრაციის მხარდამჭერ პროექტს ადგილობრივ მოსახლეობასთან და ეს პროექტი მოიცავს შემდეგ მიმართულებებს. აგვისტოს პირველ რიცხვებში ჩვენ დავიწყეთ ქართული ენის კურსები ბავშვებისთვის და ბავშვებს
კვირაში ორჯერ უტარდებათ, ესე რომ ვთქვათ, მთელი 2 საათის განმავლობაში ისინი აუფლებიან ქართულ ენას, საბაზისო ენას, რა თქმა უნდა, რადგან მათ დაძლიონ გარკვეული ბარიერები სკოლებში, იმიტომ რომ ვიცით, რომ დაახლოებით 1000-მდე ბავშვი უკვე ბათუმის სკოლაში ირიცხება და გარდა ამისა მათ ჭირდებათ ელემენტარული კომუნიკაციისთვის ენა, ზევე ჭირდებათ დასრულებს იმისთვის, რომ დაეძლიათ ბარიერები სამუშაო ადგილებზე, იმიტომ რომ უმრავლესობა მათგანს სურს იყოს დასაქმებული მინიმალურ ანაზღაურებაზე, თუნდაც იმიტომ რომ მოახდინონ იგივე ქირის და სხვა საჭიროებების დაფარვა და უზრუნველყოფა. მინდა ვთქვა, რომ ეს არის სპეციალურად ადაპტირებული წიგნები, რომელიც ამერიკული ცენტრის მიერ იქნა შემუშავებული და შედგენილი, მასზე იმუშავეს, ასე ვთქვათ, პროფესორებმა და ეს არის სრულად ადაპტირებული წიგნი, როგორ შეიძლება მალე და სწრაფად შეისწავლო ქართული საბაზისო საკომუნიკაციო ენის დონეზე და არა მხოლოდ. და გარდა ამისა გვაქვს მშობლის საათი და იმ პერიოდში, როდესაც დედები უფლებიან თქვათ ქართულ ენას, ან აქვთ სხვა საჭიროებები, ან სხვა სერვისით მიღების სურვილი, ისინი მოდიან, ტოვებენ ბავშვებს ჩვენთან ცენტრში და დღის განმავლობაში მათზე ზედამხედველობას წევს ცენტრის რომელიმე თანამშრომელი. ზოგადად ამ პროგრამის ფარგლებში დაახლოებით 500 უკრაინელს გაუწევთ გარკვეული ტიპის სერვისით უზრუნველყოფას. ჩვენთან დაახლოებით 50-ზე მეტი ბავშვი უკვე იღებს გარკვეულ სერვისებს, ეს იქნება არტ-თერაპიული მომსახურება, თუ ენის შემსწავლელი კურსები და სხვადასხვა აქტივობები. ეხლა ამ პროექტმა ეს შეძლო, რომ გარკვეულწილად დაახლოვა თავად შიგნით ეს უკრაინული თემი და შემდგომ უკვე მეტნაკლებად ვცდილობთ ხელი შეუწყოთ უკვე მათ ადაპტირებას ადგილობრივ თემში. ჩვენ გვექნება ღონისძიებები, სადაც ქართული ოჯახები უმასპინძლებენ უკრაინულ თემს, რაღაცა გვექნება ერთად გასვლითი ტურები და ქართული ოჯახები და ეს უკრაინული, ასე ვთქვათ, ბავშვები, ქალები, რაღაც კულინარიულ და სხვა შემეცნებით ღონისძიებებს ერთად გამართავენ და ეს გარკვეულწილად როგორც კულტურის დაახლოება იქნება, ასევე იქნება თავად ამ საზოგადოების და მოქალაქეების დაახლოება ერთმანეთთან. აგვისტოს პირველიდან დავიწყეთ პირველი ჯგუფური სესიები და დღემდე მიმდინარეობს ეს სესიები ბავშვებთან 6-დან 17 წლამდე დაახლოებით ესეთ ამასაკის ბავშვებთან და მოზარდებთან. სესიებზე ძირითადად გვაქვს არტ-თერაპიიდან აღებული აქტივობები, ასევე სხეულზე ინტერვული ფსიქოთერაპიიდან აღებული. გვაქვს როგორც ზღაპარ-თერაპია, ისე ხატვით თერაპია, ძერწვა და ორიგამი და ასე შემდეგ. ძირითადი აქცენტი ავიღეთ არტ-თერაპიაზე, იმიტომ რომ ეს არის საუკეთესო საშუალება გამოავლინოს ბავშვმა, მოზარდმა, დასრულმა თავისი ემოციები, გრძნობები გამოხატოს. სტრესის სხვადასხვა დონე არსებობს, ესე ვთქვათ. არის სუბუქი სტრესი, არის ქრონიკული სტრესი და არის ტრავმა. თავიდან რო დავიწყეთ, იყო რა თქმა უნდა ეს გაურკვევლობის შიში, რა იქნება, აქ რატომ ვარ. და რა თქმა უნდა, ჩავატარეთ ჩვენ შეხვედრები წინასთან მშობლებთანაც, ბავშვებთანაც, რომ უფრო გარკვეულიყვნენ რა ელოდებოდათ ჩვენთან. თუმცა პირველი სესიის შემდეგ, როცა გაიღო კარი და გამოვიდნენ ბავშვები, ეს იყო ძალიან სასიამოვნო, იმიტომ რომ ძალიან გახარებულები გამოვიდნენ და თითქოს რაღაცა მათთვის ესეთი გარემო შეუქმენით ემოციებისგან გასათავისუფლებელი, ესე ვთქვათ, და იმისთვის, რომ იგრძნონ თავი დაცულად. და ეხლაც, რა თქმა უნდა, მოლოდინები აქვთ, რომ გააგრძელებენ, იმიტომ რომ ხშირად გვეკითხებიან ხო გაგრძელდება და რა თქმა უნდა იმედი აქვთ, რომ დაბრუნდებიან და აი რაღაც მოტივირებულები არიან, რომ ეს დამთავრდება და მერე წავლენ აქედან. ხშირად ხატავენ უკრაინის დროშებს საქართველოსთან ერთად და ძალიან მადლობლები არიან, რომ ესეთი გულთბილი მიღება მოუწყვეთ აქ. არის შემთხვევები ხა ჩვენთან, როცა განსაკუთრებული აგრესია აქვს ტრის მიმართ, ბლინდება ეს, მაგრამ არის შემთხვევები, როცა აბსოლუტურად არც კი შეიმჩნევა ბავშვის ქცევებში ან განწყობებში რაიმე აგრესიული ან უარყოფითი. მშობლები თვითონ ტრავმირებულები არიან, თვითონ ეშინიათ და რთულია ამისგან დაიცვა ბავშვი. ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი აქაც გვაქვს შიში, რომ აქაც შემოვა ჩვენი მტერი. მაგრამ უხსნი ხოლმე, რომ
ახლა ამ წუთას ეს საფრთხე არ არსებობს ფაქტვის და მაქსიმალურად უსაფრთხოდ არიან იქ სადაც არიან ახლა. Თუ მოთქმულად ელოდებოდნენ სკოლის დაწყებას. დიდი ნაწილი ამ ბავშვების, იმიტომ რომ მაინც ასე თქვა მათი წრე იქნება იქ, მათიანები იქნებიან, მათი თანამემამულეები იქნებიან და ძალიან ესეთი სხვანაირი გარემო იქნება იქ მათთვის. უფრო როცა სხვაგან ხარ და ხედავ მაგალითად როცა მივიდოდ ევროპაში და ხდება ქართველი. ჩვენ რაღაც ხარ გიხარია, ხო, რომ ჩვენიანს ხედავთ და ეხლა წარმოიდგინეთ, როცა იძულებით გადაადგილებული პირი ხარ და მოხდი უცხო ქვეყანაში და ბევრ შენ თანამოქალაქეს, შეიძლება მეზობელიც კი იყოს, ხდები აქ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის და ზოგადად სტრესის დაძლევაში სოციალური მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია როგორც მეგობრების, ისე ოჯახის წევრების და ვფიქრობ, რომ ქართველები და ბათუმელები ამ შემთხვევაში ძალიან ესეთი დიდი მხარდაჭერა აღმოუჩინეთ მათ შორის ამ პროექტის სახით უკრაინელ ბავშვებს და მოზარდებს.